ქალაქის მასშტაბით გამწვანების ინფრასტრუქტურის მოვლა-პატრონობისა და მწვანე საფარის მორწვის სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს. ამ ეტაპზე კლდიაშვილის ქუჩაზე არსებულ სკვერში ნაგვისურნების, მოსასვენებელი სკამებისა და გარე განათების აღდგენითი სამუშაოები აქტიურად ხორციელდება. ასევე იწმინდება ქალაქის მთავარ მოედანზე არსებული შადრევანი. მეგობრობის გამზირზე კი გზის გამყოფი ზოლი იღებება. მიმდინარეობს რეაბილიტაცია საბაღე და სასკვერე სკამების და ურნების. დასაწყობებული გვაქვს უკვე მასალები, გამზადებული მასალები, ჩატარებულია ტენდერი და მიმდინარეობს სამუშაოები, ასევე ფართო მასშტაბით მიმდინარეობს გარე განათების სამუშაოები. გარე განათების კუთხით ქალაქს პრობლემა აღარ აქვს. ასევე ფართო მასშტაბით მიმდინარეობს გამწვანებასთან დაკავშირებული სამუშაოები, თითქმის ყველა უბანში, ყველა სკვერში აბსოლუტურად იწმინდება სკვერები, მიმდინარეობს გამარგვლითი სამუშაოები, გადაბელვის სამუშაოები.